მოგესალმებით. დღეს შევისწავლით ზმნებს ცნობა და ცოდნას ფრანგულად. Connaître ნიშნავს იცნობდე ადამიანს, ადგილს, რაღაც გამოცდილებით იცნობდე. Je connais მე ვიცნობ. Tu connais შენ იცნობ. Il elle connaît ის იცნობს. Nous connaissons ჩვენ ვიცნობთ. Vous connaissez თქვენ იცნობთ. Ils elles connaissent ისინი იცნობენ. მაგალითები. Je connais Paris. პარიზს ვიცნობ. Tu connais Marie? მარის იცნობ? Je connais ce film. Il est très intéressant. ეს ფილმი ვიცი. ძალიან საინტერესოა. Savoir ნიშნავს იცოდე. ფაქტი, ინფორმაცია ან ცოდნა რაღაცის შესახებ. Je sais მე ვიცი. Tu sais შენ იცი. Il elle sait მან იცის. Nous savons ჩვენ ვიცით. Vous savez თქვენ იცით. Ils elles savent მათ იციან. მაგალითები. Je sais où tu habites. ვიცი სადაც ცხოვრობ. Tu sais parler français? ფრანგულად ლაპარაკი იცი? Tu sais lire? კითხვა იცი? თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ.